გამარჯობათ მეგობრებო. დღეს ერთად მოვამზადოთ ოცხუბილები. ამ რეცეპტით მომზადებელი. ოცხობილები ყველას ბავშვს უყვარს. რეცეპტის მთავარი საიდუმლო ისაა, რომ სიყვარულით უნდა მოამზადოთ. რადგან გამოცხადი ოცხობილები ყველა ბავშვს უყვარს. თუ გინდათ რომ გახაროთ თქვენი პატარები, ამ რეცეპტით გამოუცხრეთ ოცხობილები. კვერცხს დავუმატოთ შაქარი. კარგად ამოვურიოთ. დავუმატოთ კარაქი ან მცენარეული ზეთი. ასევე დაგვჭირდება ვანილი და გამომხვიარებელი. ბოლოს დავუმატოთ ქვილი. ყველაფერი კარგად ავურიოთ და მერე ვიღებთ ცომის ესე მასას. ცომს შეგიძლიათ სასურველი ფორმა მისცეთ. შეგიძლია ზევიდან შაქარი მოაყაროთ. უფრო ლამაზი და გემრიელი გამოდის. მიღებული ფორმები გადავიტანოთ ფორმაში ან გამოსაცხობ ლანგაზე. ვაცხობთ 200 გრადუსზე 12-15 წუთის განმავლობაში. მოცხობილებმა ესეთი ოქროსფერი ფერი უნდა მიიღოს და ჩვენი ოცხობილები მზად არის. Yes! გადმოიტანეთ ლანგაზე, გაგრილეთ და გემრიელად მიითვით. მადლობა რომ გიყურეთ. მიყვარხართ! როებით!